მოგესალმებით ყველას, თქვენ უყურებთ Food Forge-ს, მე ვარ ნუცა კაპალიანი და როგორც ხედავთ, მარტო არ ვარ. მოკლედ, დღესაც ვარ სტუმრად, მაგრამ ესი შემთხვევა, რომ ჩემს სტუმარს კარგად იცნობთ და ეჭიმოქს, რომ მოგენატრათ კიდეც, იმიტომ რომ ერთი თვე არის, რაც საკო არ გამოჩენილა YouTube არხზე, Food Forge-ის YouTube არხზე და მე მგონი არც ერთ პლატფორმაზე. იმიტომ რომ მოიტეხა ფეხი, მოკლედ და მისი ფეხი არის თაბაშირში. მაგრამ დღეს გადავწყვიტე, რომ დღეს არა პრინციპში ხშირად ამოვდივარ ხოლმე, ასე გამოვიდა, იმიტომ რომ სახლში არის, მაგრამ დღეს გადავწყვიტეთ, რომ აქ მომამზადოთ ერთობლივად თქვენთვის რაღაც გემრიელობა. მე ასე შევუკვეთე ნუცას, მოგეხსენებათ, როცა ადამიანი ავადმყოფობს, რაღაც ბავშვს მსგავსება და რასაც მოითხოვს, ყველაფერი უნდა აუსრულოთ და თან ნუცას რუბრიკა ხო ეხება ბავშვებს. და მე როგორც ბავშვს უნდა მომექცეს და თან აქ ყავს ერთი ბავშვიც. აი, აქ არის ნიკო, მოდი ჩემთან. მოდი. არა, ეგ დატოვე და ისე მოდი. ხო, აი მასე. ნიკოს მე მგონი იცნობ, ნიკო არის ნუცა შვილი, მოდი ჩემოსაც. და დღეს მოკლედ მე და ნიკო ვართ ერთ როლში, იმიტომ რომ ნუცამ უნდა მოგვიმზადოს ტარტ ტატანი. რომელიც არის ძალიან ცნობილი ფრანგული დესერტი, რომელსაც მრავალნაირი რეცეპტი აქვს, მაგრამ ნუცა აკეთებს ისეც, როგორც ალბათ თქვენ არ მოგიმზადებიათ. მე ძალიან მიყვარს ნუცა სტარტატანი და იმედი მაქვს, რომ თქვენც გააკეთებს და თქვენც ისევე შეგიყვარდებათ, როგორც მე. მე რაც შემეხება, ეხლა ჩემი ფეხი ისეთ გომორებაში, რომ ცოტა არაესთეტური იქნებოდა, რომ მენახებინა ეს ჩემი თაბაშირიანი წვივი, მაგრამ ალბათ ერთ კვირაში უკვე მომხსნიან თაბაშირს და ძალიან მალე დაგიბრუნდებით რეცეპტებით. და მანამდე მოკლედ გადავწყვიტეთ, რომ აი ესე ნუცა მოსულიყო ჩემთან და გაეკეთებინა ჩემი საყვარელი დესერტი. ორ ბავშვს გვივლის. ნიკო, ხო შეჭამ ტარტატანს? ხო, და რაც თავია, ნუცა, მე რა რეცეპტიც მიყვარს ნუცას მომზადებული ტარტატანის. შეიძლება ლიკიორს, მაგრამ რახან დღეს გყავს ბავშვი, რომელსაც ასევე უნდა გასინჯოს ეს ნამცხვარი, ლიკიორის გარეშე გააკეთებს ნუცა და ასე რომ თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად მიართვას თქვენს ბავშვებს ეს ნამცხვარი და თქვენც ისიამოვნოთ. დავიწყოთ? მოკლედ, გადმოვინა ცვლე სამზარეულოში და პირველ რიგში უნდა გითხრათ, რა არის სტარტატენი. ეს არის ვაშლის ნამცხვარი, მაგრამ ასე მარტივადაც ნუ შეხედავთ, რომ არის ესეთი სტანდარტული ვაშლის ნამცხვარი არ გეგონოთ. ზოგადად მისი მომზადების რამდენიმე ვარიანტი არსებობს. არის ფრანგული ნამცხვარი, ისტორიაც აქვს, ბევრი ისტორია მომისმენია მოკლედ მისი ასე ვთქვათ წარმოშობის შესახებ. მთავარი არის ის, რომ ინგრედიენტი, რომელიც არის ვაშლი, ამ ნამცხვრის ზემოდან არის მოთავსებული და ნუ ამასაც თავისი ისტორია აქვს, რომ მოკლედ დებს ჰქონდათ რესტორანი სასტუმრო, სადაც ამზადებდნენ ტარტებს და ერთ დღესაც ერთ-ერთ დას დაეწვა ნამცხვარი, ან დაავიწყდა ასე ვთქვათ ცომის გაკეთება და შემდეგ, როდესაც დაეწვა ეს ვაშლები, ზემოდან გაუკეთა ვაშლებს ცომი. ძალიან ბევრი ისტორია არსებობს, მაგრამ ერთი ზუსტად ვიცი, რომ საფრანგეთში არ არსებობს კაფე, არ არსებობს საკონდიტრო, სადაც ეს ტარტატანი არ შეგხვდეთ. მთავარი ინგრედიენტები არის ვაშლი, არის შაქარი, არის კარაქი, ვანილი და დარიჩინი. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ უშვებიან კონიაკს, მაგრამ ამ შემთხვევაში რახან ნიკომაც უნდა გასინჯოს და ბავშვებისთვის ვამზადებ, ჯობია რომ კონიაკი გამორიცხოთ. ვაშლი, ხუთი ცალი ვაშლი ავიღე დაახლოებით, რომელიც უნდა გათალოთ. და სხვათა შორის ფრანგი მზარეულები თუნდაც ხშირად ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს ვაშლის გათლაში. კაია რომ მე ხარ ავის აბეჯიბრები და ეს სტრაფად არ მომიწეს. ხო, ნუ ეს შუა გულები უნდა ამოვაცალოთ. ოთხნაწილად ვჭრი მე ვაშლს. ზოგს უფრო დიდად ურჩევნია და შეიძლება შუაზეც გაჭრათ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ესე ბევრად უფრო მოსახერხებელი არის და უფრო კარგად გამოდის მერე უკვე ტარტში. მე ვიწყებ კარაქით. საშუალო ცეცხლზე მაქვს ასეთი ტაფა, მოკლედ უკვე გაცხელებული. პირველი რაც არის, ეს არის კარაქი. ხო, რაც შეეხება ზუსტ დოზებს, თუ მაგალითად რამდენი არის ეს კარაქი. ძალიან ბევრმა მოგწერა, რომ ვერ ნახა რეცეპტები. ჩვენი მთავარი პლატფორმა არის food4.g. ანუ ეს არის ჩვენი მთავარი პლატფორმა, სადაც ვიდეოების გარდა არის სხვა რეცეპტებიც.
ასე რომ ზუსტი დოზები აი ამ ვიდეოს ქვემოთ ბლუზე შეგიძლიათ ნახოთ. გადახვიდეთ ფუდფორჯიზე და გარდა ამ ტარტატანისა შეგიძლიათ ნახოთ კიდე ბევრი სხვა საინტერესო რეცეპტიც. ასე რომ მე მგონი იქ რომ შეხვალთ უკვე აღარ დაიბნევით, ვეღარ დაიბნევით. საშუალო ცეცხლზე კარაქი როგორც კი გადნება, ჩვენ უნდა დავამატოთ შაქარი. აი ნახეთ. ოკეი. რომ მიხვდეთ ჩვენ ვამზადებთ კარამელს. ასე უნდა გავაჩეროთ დაახლოებით 7-8 წუთი. მოკლედ, ჩვენს კარამელს თავიდან რომ მოვურიეთ, როდესაც შაქარი შეერია კარაქს, ამის მერე ჯობია რომ ცოტა ხანი აცადოთ, სანამ შაქარი კარგად გადნება და მიიღებს ასეთ მუკყავისფერ ფერს, მაგრამ უკვე ძალიან ბევრიც არ ვარგა, იმიტომ რომ შესაძლოა მარტივად დაგეწვათ კარამელი. მოკლედ, ჩემი მასა უკვე მზად არის იმისთვის, რომ შიგნით ჩავყარო ვაშლი. ნახეთ, ესე აშუშხუნდება. სწორედ ამ დროს მე უკვე ვამატებ ვანილს და დარიჩინს. ძალიან ცოტა გემოვნებით. ვაშლს ძალიან უხდება, მოკლედ. დარიჩინი. ვანილიც. სანამ ჩვენი ვაშლი კარამელთან ერთად ჩაითუთქება გემრიელად, ამისთვის 10-12 წუთი საკმარისია. ჩვენ უკვე მზად გვაქვს ფენოვანი ცომი, ამისთვის ბევრი დრო არ დაგვიკარგავს, თამით უმეტეს სტუმრად ვარ აგერ საკოდანიკო მელოდებია. აი ესე ვაბრტყელებ მოკლედ ჩემს მარკეტში ნაყით ფენოვან ცომს. ცოტა ფქვილი ამისთვის საჭირო არის დაგეხმარებათ. Ну მოკლედ მარკეტში ვიყიდე, იმიტომ რომ 7-8 საათი დავზოგე ამისთვის, იმიტომ რომ ფენოვანი ცომის გაკეთება არ არის მარტივი და ძალიან დიდი დრო სჭირდება. ისეთი ფორმა უნდა მივცე, რომ მე მარტივი იყოს ამის აი ამ ფორმაზე გადმოტანა, მაგრამ ისეთი საოცარი სურნელი ამოდის ამ კარამელის და ვაშლის, რომ ცოტა მიჭირს აზროვნება ერთი სული, მაგრამ გავამზადო. მე ნახეთ როგორ გამოიყურება და იცით რა სუნია. საოცარი სურნელი არის კარამელის, ვაშლის, დარიჩინის, ვანილის. და ნახეთ როგორ დარბილდა ჩვენი ვაშლის სასწაული. აი ესე გადმოვაბრუნებ, იმიტომ რომ ცომის გადაკვრა მერე უფრო მარტივი იქნება. აი, სურბილია ჩვენი ვაშლი კარამელში. აი ნახეთ. აბა მოჩვენენ. გაჩვენებ ნიკო. იქ და თავის. მინი სამზარეულო აქვს. რასაკეთებ შენ? ცომი გაქვს? ვაუ! სანამ გამაგდება, უნდა მოვასწროთ და აი მის ფორმაზე მინდა რომ გავაკეთო. აღონ ცოტა დაიტოვეთ, რომ კარგად ჩაუფინოთ, ასე ვთქვათ, ნამცხვარს. მოკლედ, უნდა მოვასწროთ, რომ ჩვენი კარამელი არ გამაგრდეს, აი ასე. მოთახა. ნახეთ და ეს შეგიძლიათ აი ასე. ჩაუკეცოთ. დანა დავიხმაროთ, იმიტომ რომ გაითვალისწინეთ, რომ ცხელი არის ჩვენ. მართალა გამომივიდა. ყოჩახ ნიკო, მე ნახე ხა როგორი ტარტატენი გამომივა. და ბოლოს ეს უნდა გაუკეთოთ. ნაჩხრეტები. მოკლედ, მზად არის იმისთვის ჩვენი ტარტატანი რომ უკვე ღუმელში მოვათავსოთ. ნახეთ, მე ამ ტაფის სახელური შევფუთე ალუმინის ქაღალდში. თქვენ შესაძლოა ესეთი ტაფა კონდეთ, რომელიც არ შეგეშინდეს რომ მოათავსოთ ღუმელში. ჩემს შესაძლოა რომ ცოტა პლასტმასი აქვს და შესაძლოა დადნეს. 200 გრადუსზე არის ღუმელი გახურებული და შეგვიძლია მოვათავსოთ. ნახე ნიკო რა მაგარია. აი ესე მოვათავსოთ. 15-20 წუთი საკმარისია. დაველოდოთ. დაველოდოთ. მოკლედ, გავიდა 20 წუთი და მე მგონი რომ ზად არის, მაგრამ მაინც იყავით ხოლმე ყურადღებით, იმიტომ რომ
ნახეთ როგორია. საოცარი სურნელია, აი აზრი გავწყვიტე. და რას ვაკეთებთ ახლა? რაც მთავარია, უნდა გადმოვაბრუნოთ ჩვენი ნამცხვარი, არ იფიქროთ, რომ ასე უნდა მივირთვათ. თქვენ შეგიძლიათ აიღოთ ასეთი ზომის თეფში, მე ამ შემთხვევაში გამოვიყენებ ასეთ ხის დაფას. ნახეთ. გადმობრუნების დროს დაიმახსოვრეთ, ერთი ხელი ყარად მოკიდეთ ტაფის სახელს, ნუ თუ ასეთ ტაფაში გამოაცხვეთ, მეორე დაადეთ აი ასე გაშალეთ, რომ ადვილად გადმოაბრუნოთ. ალბათ სადოთ, ხო ჩემი ტაფა ცოტა მძიმეა და ეჭვი მაქვს რომ გამიჭirdება, ასე რომ მიგულ შემატკივროთ. აი ესე. აბა. ვაი, ცოტა ამჯერა ისეთი კარგი გამოვიდა მე მგონი. აი რომ მოვინდომეთ. იმიტომ რომ ხშირია რომ შეიძლება ფორმა დაკარგოს. თუ ასე გამოვიდა, მე მომსვლია ასე რომ შეიძლება ვაშლები ამოცივდეს, მაგრამ ეგ არ არის პრობლემა, უკან შეგიძლიათ ძალიან ლამაზად ჩააბრუნოთ, მაგრამ ეს მე მგონი ზედმეტად იდეალური გამომივიდა. იმედია გემოც ასეთი ექნება. მოკლედ. და დამ ეს უნდა წავიღო მაგიდასთან, მაგრამ ხო ძალიან გემრიელად გამოიყურება და წარმოიდგინეთ რომ ამას მიერთმებენ ვანილის ნაყინთან ერთად. რა იქნება? წავედით. მე მე კარგი სურნელი აქვს. ბავშვებო მოდით. მოგწონს ეს? კი, უნდა ბავშვ ერთი სული აქვს. მე მე ბავშვი ვიტყვი ერთი. მე მე ხახო სახლში ისეთი სუნია. ამ ვაშლის დარიჩინის და ამ კარამელის. მე მაგერთო ეს რაღაცებს გიჟდები. ნუცა ეს არის იდეალური ტახტატან. მოდი ნიკო, ეხა ამას რაც თავარია ხახო უნდა დავადეთ თავზე. აა ნაყინი. ხო ნიკო? მომიწია ახლოს თეფში. მე ხახო ეხა ისე ერთი სული გვაქვს, როდის შევჭამთ რო. ერთმანეთს ვასწრებ, ამბობს გამოგვიჯო ხელს. და ჩემთვის მე კარგი იდეალური, ნუ სული აქვს ისეთი, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ჯერ უნდა გავსინჯოთ. ნუ ჩასეთ გავსინდა. კი, ისე ნიკო. კაი, ისე დავადეთ ამას ზემოდან, გინდა? სული აქვს სასწაული, რა თქმა უნდა, მაგრამ გემო. საკო ნაყინი. აბა გავსინჯოთ. საკო მე ნაყინი და გავსინე. გასინჯე ნაყინი და ნამცხვარი? ეხა ესეც გას. რა მიდუნე? დადუნა. მე მოგემრიელია, გიჟდები ამ ნამცხვარს. ეხა დადუნა. ცოტა. ნიკო, ნამცხვარი გასინჯე და გითხარი როგორ მოგწონს. უთა დადუნა. უგემრიელესია ხახო. ვაშლი რა კარგად დნება პირში ხო? ვაშლი დნება პირში, ისეთი რბილია. ცხელია. ცხელია ხო, ცოტა ხანი გაცივდეს. ისეთი რბილია ვაშლი. ნახელი. ისეთი გემო აქვს, ისეთი არომატული, ეს კარამელი საოცრება და თან აი უმარტივესი მოსამზადებელია. ყველამ უნდა მოამზადოთ, მოკლედ მე ნუცა სტარტატანს ვაძლევ ხმას არჩევნებში 2020 წელს. შემოხაზე სტარტატანს. რა თქმა უნდა. რაც თავარია რეცეპტი უნდა ნახოთ ჩვენს ვებსაიტზე food4g რომლის ბმულიც მითითებულია ვიდეოს ქვემოთ აღწერილობაში და შეგიძლიათ დააკლიკოთ იმ ბმულს და გადახოთ პირდაპირ რეცეპტზე მომზადების წესზე და მოკლედ ყველაფერს ნახავთ და იქიდან უკვე შეგიძლიათ გადახვიდეთ სხვა რეცეპტებზეც რომელიც აქამდე ატვირთეთ food4g-ზე და დაათვალიეროთ გასინჯოთ რაც თავარია მოამზადოთ და დაგვიტოვოთ კომენტარები. მე დღევანდელი ვიდეოთი ძალიან კმაყოფილება, ნუცა ჩემი ორი ბავშვი დღეს ბავშვები დააპურა. ძალიან დიდი მადლობა ნუცი და მე ნუცა უფრო მალე დაგიბრუნდებათ ვიდრე მე, მაგრამ დიდი ხნით არ გემშვიდობებით. დროებით. დროებით. მე ხა ეს უნდა დავამთავრო.